ევროპული საბჭოს მორიგი მხარდაჭერა საქართველოს პრემიერ-მინისტრის პირველი ოფიციალური ვიზიტის მეორე დღე ბრიუსელში. ევროკავშირის საქართველოს წარმატებული რეფორმების პროცესის ძლიერი მხარდამჭერია. ჩვენ შევთანხმდით, რომ ეს პროცესი გააგრძელდება. ჩვენ ვაფასებთ ევროკავშირის მხარდაჭერას და პირადად თქვენს წვლილს ევროკავშირისა და საქართველოს ინტეგრაციული პროცესის გაძლიერებაში. კრემლის მუქარა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის საკითხზე ვლადიმერ პუტინი ევროპელ დიპლომატებს აფრთხილებს. ჩვენი კოლეგები უკრაინასა და საქართველოს ალიანსის სამხედრო ორბიტაში ჩართვისკენ მიისწრაფიან. უმჯობესია დაფიქრდნენ ამგვარი უპასუხისმგებლო პოლიტიკის შესაძლო შედეგებზე. ნებისმიერი განცხადების მიუხედავად ნატოში გაწევრიანება არის ჩვენი სამშობლოს ერთ-ერთი უპირველესი მიზანი. გლოვა და აქციები ტყიბულში, მოთხოვნების წერილობითი დადასტურების მოლოდინი. 62 მომხრე 55 წინააღმდეგი კანონი ებრაული სახელმწიფოს შესახებ მიღებულია. საღამო მშვიდობის თქვენ უყურებთ მოამბეს 9 საათზე დღის მთავარ თემებს ჩვენს კოლეგებთან ერთად მე ლიზა ციკლაური და რატი ხვისტანი გაგაცნობთ. საღამო მშვიდობისა. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე კიდევ ერთი არასრულწლოვანი დააკავეს. ამჯერად ცრუ ჩვენების მიცემის ბრალდებით. დღ რომელიც დავით სარალიძის მეგობარი იყო, მოსამართლის განჩინების საფუძველზე აიყვანეს. არასრულწლოვანი ამ დროისთვის პოლიციის სამმართველოშია გადაყვანილი. გაკეთდა შეფასებები პარლამენტის დროებით საგამოძიებო კომისიაში, სადაც ამ პირის შესახებ არაერთხელ ისაუბრეს. გიორგი კობერიძე მუშაობს თემაზე და ახლა ღია ეთერში ჩავთავთ მას. გიორგი, გისმენთ. დიახ, თავდაპირველად გეტყვით დაკავებული არასრულწლოვანის დღ-ს ოჯახის წევრების პოზიციაზე ისინი იმყოფებოდნენ პოლიციის სამმართველოსთან, როგორც ისინი ამბობენ, დღ-ს ხორავას საქმესთან დაკავშირებით სხვადასხვა ინსტანციებისთვის არასდროს არ მიუწია განსხვავებული ჩვენებები და ისინი ფიქრობენ, რომ ის ინფორმაცია, რომელიც გამოძიებამ გაავრცელა ამ პირთან დაკავშირებით, სიმართლეს არ შეესაბამება. რაც შეეხება გამოძიების ინფორმაციას, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, დღ-მ თავდაპირველად გამოძიების ეტაპზე განაცხადა, რომ ხორავას ქუჩაზე მომხდარი დაპირისპირების დროს თავდაპირველად დავით სარალიძეს დაუპირისპირდნენ ფიზიკურად გჯ და მკ, ხოლო შემდეგ ეს ჩვენება სასამართლოში შეცვალა და თქვა, რომ მკ-ს ფიზიკურ დაპირისპირებაში მონაწილეობა არ მიუღია. ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, რომ ამ პირს დაკავებულ არასრულწლოვანს არ უთქვამს არასდროს, რომ ის შეხვდა დავით სარალიძის მამას და ასევე იმაზე, რომ ის ესაუბრა ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით ზაზა სარალიძეს. უდანაშაულობა ბავშვი არ აღიარებს და არც აღიარებს. არასრულწლოვანის დაკავებასთან დაკავშირებით დღეს განცხადებები გაკეთდა დავით სარალიძის მამის მხრიდან, ასევე პარლამენტის საგამოძიებო კომისიის წევრების და სახალხო დამცველის მხრიდანაც. ისინი მიუთითებენ, რომ ამ საქმეში არაერთი ცრუ ჩვენება არსებობს და ასევე ისინი საუბრობენ გამოძიების ხარვეზებზე, იმ საგამოძიებო მოქმედებებზე, რომელიც მათი შეფასებით არ ჩატარდა და ვერ დადგის შედეგადაც ვერ დადგინდა ამ საქმეზე სრული ჭეშმარიტება. ეს ადამიანი აქამდე პასუხისმგებლობაში მისაცემი იყო იმ ჩვენებებზე, რასაც თავიდანვე ეთყუებოდა საგამოძიებო ჯგუფსაც ატყუებდა, სასამართლოს მოატყუა, სასამართლო პროცესზე როდესაც კითხვა დაუშვეს მას, ანუ შეხვდით თუ არა ინციდენტის შემდეგ ბატონ ზაზა სარალიძეს პირდაპირ უარყო, რომ არ შეხვედრიო, როდესაც თელმა საქართველოს მიწოდა, რომ შეხვდი ამ ბავშვებს. ჩვენებებზე ადრე შეიძლებოდა, რომ ყოფილიყო საქმე აღძრული და ადრე შეიძლებოდა დაკავებული ყოფილიყო როგორც არასრულწლოვნები, ისე სრულწლოვნები და ძალიან სამწუხაროა, რომ აქამდე მოიყვანა ეს ამბავი შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ადრე არ გადადგა ეს სამართლებრივი ნაბიჯები, იმიტომ რომ მაშინ შეიძლება სულ სხვანაირად წასულიყო. რაც შეეხება კონკრეტული არასრულწლოვანი პირის დაკავებას, ჩვენ გვყავდა გამოკითხვაზე, თუმცა აქ საქმე ეხება იმ ინფორმაციას, რომელი ინფორმაციაც საგამოძიებო ორგანოების ცნობით აღნიშნულმა პირმა მიაწოდა სასამართლოს. მოგეხსენებათ, რომ ცრუ ჩვენება მთლიანობაში ხელს უშლის მართლმსაჯულებას. დღეს მიმდინარე გამოძიება ცდილობს ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში იმ დაკვირვებით, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ, რომ ის ხარვეზები, რაც შეიძლება გამოსწორდეს. რამდენად იქნება შესაძლებელი საბოლოო ჯამში ჩვენ დავადგინოთ მკვლელების ვინაობა, ამის პროგნოზირება რთულია, თუმცა ალბათ უფრო მეტი ინფორმაციის მოპოვება, ან უფრო მეტი სიცხადის შემოტანა ალბათ შესაძლებელი იქნება თუ კი სწორად წარიმართება გამოძიება.
ამ ცრუ ჩვენებებთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის წევრების ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ასევე პროკურატურამ შესაბამისი სამართლებრივი ბერკეტები გამოიყენონ, რაც შეეხება დაკავებულ დღს, მას სავარაუდოდ ბრალს ხვალ წარუდგენენ საქმის მასალების მიხედვით. დღ იმყოფებოდა ხორავას ქუჩაზე მომხდარ დაპირისპირების დროს იქ ადგილზე და ასევე ის მონაწილეობდა 51 სკოლის საპირფარეშოში მომხდარ ინციდენტშიც. მადლობა გიორგი კობერიძე იყო. საქართველოს ევროკავშირის საიმედო მოკავშირე ევროპული საბჭოს მორიგი მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას. დონალდ ტუსკისა და მამუკა ბახტაძის შეხვედრა, ალიანსზე და საქართველოს ერთიანი გამოწვევა და კიდევ ერთი ნაბიჯი ევროკავშირთან დაახლოების გზაზე. საქართველოს პრემიერ-მინისტრის პირველი ოფიციალური ვიზიტის მეორე დღე. გზავნილებს ბრიუსელიდან ქეთი ქაშაკაშვილი გაგვეცნობს. საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და ევროსაბჭოს პრეზიდენტის პირისპირ შეხვედრის შემდეგ დონალდ ტუსკიმ გააკეთა მკვეთრად მხარდამჭერი განცხადება საქართველოსთვის. მან თქვა, რომ საქართველო მდებარეობს რეგიონში, სადაც ის ძალიან დიდ როლს თამაშობს როგორც დამაკავშირებელი. დღეს ევროსაბჭოს პრეზიდენტმა ისაუბრა რუსეთ-საქართველოს ომიდან 10 წლის შემდეგ არსებულ ვითარებაზეც. დონალდ ტუსკიმ თქვა, რომ საქართველო მოახერხა ომიდან 10 წლის შემდეგ განევითარებინა ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტები, განევითარებინა ქვეყნის ეკონომიკა. დღეს ევროსაბჭოს პრეზიდენტმა ასევე ხაზგასმით თქვა, რომ ევროკავშირი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაზე და ფაქტობრივ ანექსიაზე ისაუბრა დღეს პრესკონფერენციაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. ნებამომეცით გამოხატო ჩვენი ღრმა მადლიერება ევროკავშირის მონიტორინგის მისიის მანდატის გახანგრძლივების გამო. სამწუხაროდ 2008 წლის აგვისტოს ომიდან 10 წლის შემდეგ რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ფაქტობრივი ანექსია კვლავ გრძელდება, რაც აუარესებს უსაფრთხოებასა და ადამიანის უფლებების დაცვის მდგომარეობას იმ ადამიანებისთვის, რომლებზეც გავლენა მოახდინა კონფლიქტმა. მაშინ როცა მყარად ერთგული ვართ სამშვიდობო პოლიტიკის, საქართველოს მთავრობა ახორციელებს კონკრეტულ მცდელობებს შერიგების და ნდობის აღდგენის რაც გაწერილია ჩვენს ახალ სამშვიდობო ინიციატივაში ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ. პრემიერ-მინისტრის რანგში პირველი ვიზიტის ადგილად ბრიუსელის არჩევა ძალიან ლოგიკური იყო. შეხვედრის დროს ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა შეგვეფასებინა ორმხრივი ურთიერთობის დღის წესრიგი და განგვეხილა ჩვენი ურთიერთობისა და თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივები. ევროკავშირი და საქართველო ახლო პარტნიორები და მეგობრები არიან. დღევანდელ შეხვედრაზე მე და პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ დავადასტურეთ ჩვენი თანამშრომლობის გაღრმავების გადაწყვეტილება ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში. ევროკავშირის საქართველოს წარმატებული რეფორმების პროცესის ძლიერი მხარდამჭერია. ჩვენ შევთანხმდით, რომ ეს პროცესი გაგრძელდება. საუბრის დროს განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილეთ რეგიონში არსებულ ვითარებაზე. საქართველოს საკმაოდ დიდი გამოწვევებით სავსე სამეზობლოში მდებარეობს და მნიშვნელოვან როლს თამაშობს როგორც დამაკავშირებელი. ევროკავშირი აფასებს საქართველოს მცდელობას ამ მიმართულებით და ვაპირებთ ამ მიმართულებით თანამშრომლობის გაგრძელებას რეგიონში სტაბილურობის უსაფრთხოებისა და განვითარებისთვის. მალე საქართველოსა და რუსეთს შორის ომის 10 წლის თავი მოდის. ნება მიბოძეთ კიდევ ერთხელ დაგიდასტუროთ ევროკავშირის ურყევი მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. მამუკა ბახტაძის ვიზიტი ბრიუსელში დღეს შეაფასა ქართული დელეგაციის წევრმა საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიანმა. მან თქვა, რომ ქართულმა მხარემ მოისმინა ძალიან ბევრი მხარდამჭერი განცხადება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორც ევროკავშირი, ასევე ნატო მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ეს ვიზიტი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ჩვენ გვაქვს ევროკავშირის და ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან ძალიან მკაფიო და მყარი მხარდაჭერა. ძალიან პოზიტიურად იქნა შეფასებული ის პრიორიტეტები, რომელიც საქართველოს მთავრობას გააჩნია ევროპაში ინტეგრაციის კუთხით. პოზიტიურად შეფასდა ის რეფორმები, რომელიც ქვეყანაში ხორციელდება. დღესვე მამუკა ბახტაძე შეხვდა ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტს. შეხვედრაზე ისაუბრეს ევროკავშირსა და საქართველოს შორის ურთიერთობების პოზიტიურ დინამიკაზე. მანამდე კი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბელგიის ვიცე-პრემიერს შეხვდა და ამ შეხვედრაზე ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაღრმავებაზე ისაუბრეს.
ევროკავშირიდან ქეთი ქაშაკაშვილი საუბრობდა ევროკავშირის მხარდაჭერის პარალელურად კი ისმის მუქარა კრემლიდან. ვლადიმერ პუტინი დასავლეთის ქვეყნებს იმ შედეგებზე აფრთხილებს, რაც ნატოში საქართველოს და უკრაინის გაწევრიანებას მოყვება. საშიშროების შესახებ, რომელსაც პუტინი ამ ქვეყნების ალიანსთან ინტეგრაციის გზაზე ხედავს, დღეს ევროპელ დიპლომატებთან ისაუბრა. საქართველოში კი მიაჩნიათ, რომ რუსეთის პრეზიდენტის კიდევ ერთი მუქარა ნატოში გაწევრიანების გზაზე სტიმულის მიმცემი უნდა გახდეს. შანტაჟი და მუქარა რუსეთის პრეზიდენტის მორიგი განცხადება მოულოდნელი უკვე არავისთვის არის. მეტიც კრემლის რიტორიკა ყოველჯერზე ახალ მუხტს აძლევს საქართველოს, რომ ნატოში გაწევრიანების აუცილებლობაში დარწმუნდეს. ამის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრმა ისაუბრა. დავით ზალკალიანმა მოსკოვში გაკეთებულ განცხადებას ბრიუსელიდან უპასუხა. ჩვენ გვაქვს პარტნიორების მხრიდან ძალიან მყარი მხარდაჭერა ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსთან მიმართებაში, რაც დადასტურდა კიდევაც ბოლოს ნატოს ბრიუსელის სამიტზე. პუტინის მუქარას ერთიანი პოზიციით პასუხობენ თბილისიდან, როგორც სახელმწიფო, ისე ოპოზიციური ძალები. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ნატოსკენ სვლა, რაც თავის მხრივ ხელს ვიწყობს იმაში, რომ ჩვენი ქვეყანა განვავითაროთ და გავატაროთ ეს საგარეო კურსი, საგარეო პოლიტიკური კურსი, რომელიც არის ქართული ხალხის არჩევანი. საქართველოს ნატოში გაწევრიანებას მოყვება ზუსტად იგივე შედეგი, რაც მოყვა აღმოსავლეთ ევროპის, ბალტიისპირეთის და ბალკანეთის ქვეყნების ნატოში გაწევრიანებას. კერძოდ, რუსეთი კიდევ უფრო დაკარგავს საკუთარ გავლენას და რაც მთავარია, საქართველო იქნება დაცული და უსაფრთხო ქვეყანა. რუსეთს რომ საქართველოსა და უკრაინის ნატოში გაწევრიანებაზე უკიდურესად ნეგატიური რეაქცია ექნება პუტინმა დონალდ ტრამპთან შეხვედრის შემდეგ Fox News-თან ინტერვიუშიც განაცხადა. დღეს კი ეს რუსეთში აკრედიტებულ ელჩებსაც უთხრა. ჩვენი კოლეგები, რომლებიც გამწვავებაზე თამაშობენ უკრაინასა და საქართველოს ალიანსის სამხედრო ორბიტაში ჩართვისკენ მიისწრაფიან. უმჯობესია დაფიქრდნენ ამგვარი უპასუხისმგებლო პოლიტიკის შესაძლო შედეგებზე. რა შედეგებზეა საუბარი ოკუპანტი ქვეყნის მეთაურს დღეს არ დაუკონკრეტებია. საქართველოს პრეზიდენტი კი ვლადიმერ პუტინს კიდევ ერთხელ შეახსენებს, რომ პოზიტიური დღის წესრიგი 2008 წლის 12 აგვისტოს შეთანხმების დაცვითა და დევნილთა დაბრუნებით უნდა შეიქმნას. საქართველო კვლავაც მიისწრაფვის დავების მშვიდობიანი მოწესრიგებისკენ, მაგრამ ნდობის აღდგენა შეუძლებელია მეზობელი სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობის დარღვევითა და სუვერენიტეტის შელახვით. პუტინის დღევანდელ განცხადებას წინ უძღოდა გუშინდელი მკაფიო გზავნილი ბრიუსელიდან, რომ რუსეთს არ აქვს უფლება მიიღოს გადაწყვეტილება მეზობელი ქვეყნების ნაცვლად. საქართველოს დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფოა და აქვს უფლება თავად განსაზღვროს მომავალი, თავად გადაწყვიტოს, რომელ ინსტიტუციას შეუერთდება თავდაცვის უნარიანობის, გაზრდისა და უსაფრთხოების მიზნით. წარსულს ჩაბარდა ის დრო, როცა დიდი სახელმწიფოები პატარა ქვეყნების ნაცვლად იღებდნენ გადაწყვეტილებას. საქართველოს ინტეგრაცია ნატოში არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული. საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყანა და გადაწყვეტილებებსაც დამოუკიდებლად მივიღებთ. საქართველოს ხელისუფლება შეახსენებს ვლადიმერ პუტინს, რომ ნატოსთან თანამშრომლობა განამტკიცებს უსაფრთხოებას რეგიონში და ხელს შეუწყობს სტაბილურობას თავად რუსეთის ფედერაციის სამხრეთ საზღვრებთან. კომკავშირელები და ბოლშევიკები, ასე უწოდებს პარტიიდან გარიცხული დავით ჭიჭინაძე უკვე ყოფილ თანაგუნდელებს. არაეთიკური განცხადებების მიზეზით პარტიის დატოვების შემდეგ დეპუტატი არც დღეს მორიდებია მწვავე გამოსვლას. ჭიჭინაძემ სამომავლო საქმიანობის დამოუკიდებლად გაგრძელება დააანონსა და აღნიშნა, რომ პარტიასთან დაშორების გადაწყვეტილება არა მთლიან გუნდს, არამედ ცალკეულ პირებს ეკუთვნით. მისი საჯარო განცხადებები კი უმრავლესობამ დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენა. ქართული ოცნება დიდი ხანია სარკეში არ იხედება. პარტიიდან გარიცხული დავით ჭიჭინაძე ქართული ოცნების გუნდს, ვინც მისი გარიცხვის გადაწყვეტილება მიიღო, მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროდან აკრიტიკებს, სადაც ოფისის ერთ-ერთ მთავარ ატრიბუტად ჯერ კიდევ ქართული ოცნების დროშა რჩება. ჭიჭინაძე ამბობს, რომ ის გარიცხა არა პარტიამ, არამედ იმ გუნდმა, რომელიც მის მიერ გაკეთებულმა მწვავე კომენტარებმა გააღიზიანა. ადგანან იმ გზას, რასაც ქვია ბოლშევიკური გზა, კომკავშირული გზა, იმიტომ რომ ისინი არ უღმავდებოდნენ შინაარს. თავარი იყო ზემოდან რა დირექტივაც იყო მოსული, ის გაეხმიანებია. გააღიზიან და კონკრეტულად 5-6 კაცი თუ 10 თუ 15 კოლექტიური ზარდიაშვილები. ჭიჭინაძე ამბობს იმასაც, რომ ქართულ ოცნებაში არიან ადამიანები, რომელთა მოსაზრებებიც გასათვალისწინებელია და სწორედ ამიტომ ის მათ აზრს პატივსცემს. ერთ-ერთ ასეთად ჭიჭინაძე გედევან ფოფხაძეს ასახელებს, რომელმაც გუშინ ჭიჭინაძის პარტიიდან გარიცხვის გამო ქართული ოცნება კომკავშირსა და კომპარტიას შეადარა. ამ განცხადებისთვის კი დღეს ბოდიში მოიხადა და თქვა, რომ ეს ემოციურ ფონზე ნათქვამი შედარება იყო. ფოფხაძე ამბობს იმასაც, რომ ჯერ კიდევ არსებობს გზა და რესურსი
კურსი დავით ჭიჭინაძის პარტიაში დასაბრუნებლად. მათ წენებას არ ვაპირებდი, ბოდიშუხდი, მაგრამ იმედი ისინიც გაიგებენ იმას, რომ მე ადამიანურად მეწყინა უმრავლესობის წევრთან მიმართებაში საკითხი წყდებოდა, ჩვენ არ გქონდა საშუალება რაიმე ფორმით აზრი გამოგვეთქვა. გედევან ფოფხაძის გუშინდელმა განცხადებამ ქართული ოცნების არაერთი დეპუტატის გაღიზიანება გამოიწვია. ითქვა ისიც, რომ შესაძლოა პარტიამ მის საკითხთან დაკავშირებითაც იმსჯელოს, თუმცა ფოფხაძის ბოდიშის შემდეგ ამ საკითხზე მმართველი გუნდის დეპუტატებს აღარ უსაუბრიათ. რაც შეეხება დავით ჭიჭინაძის პარტიიდან გარიცხვას, მმართველ გუნდში არიან დეპუტატები, რომლებიც ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს თამდივნოს გადაწყვეტილებას სწორსა და ლოგიკურს უწოდებენ, თუმცა არიან ისეთებიც, ვინც ფიქრობს, რომ პარტიაში ასეთი ფაქტები არ უნდა ხდებოდეს. ჩემთვის ეს არის არასასიამოვნო სამწუხარო ფაქტი, რომელიც მომავალში ესეთი ფორმით არ უნდა გამეორდეს. ხრებს რო უწოდები, უნიათოებს რო უწოდები, კოლექტიურ ზარდიაჩვილებს რო უწოდები, უმაქნისებს რო უწოდები, ავტორიტეტებს, ეს არის სტანდარტი. მსგავსი განცხადებები მხოლოდ ჯდება ნაციონალური მოძრაობის ტიპის ოპოზიციური პარტიების ინტერესებში. ეჭვის საფუძველს მიჩენს, რომ ეს ის თამაშია, სხვისი თამაშია, რომელსაც ველოს ჭიჭინაძე ასრულებს. მისივე წამოწყებულ თამაში თვითონ გამოვიდა დამარცხებული. დავით ჭიჭინაძის პარტიიდან გარიცხვის გადაწყვეტილებას ხელი პარტიის პოლიტსაბჭოს თამდივნოს 5-ვე წევრმა მოაწერა. დღეს ისინი ამბობენ, რომ მათთვის გუნდის წევრების საჯაროდ შეურაცხყოფა მიუღებელია. განსხვავებული და თავისუფალი აზრის გამოხატვის შესაძლებლობა აქვს ნებისმიერ ადამიანს, მაგრამ პირადი შეურაცხყოფა ეს კატეგორიულად მიუღებელია. ეს არ უნდა ვაკადროთ ერთმანეთს. პიროვნული დამოკიდებულების მიღმა არსებობს კიდე ინტერესი, რასაც ქვია მმართველი გუნდის სტაბილურობა. ვერ ვიტყოდი, რომ დიდი ტრაგიკული გადაწყვეტილება მივიღეთ. მას არ ვიცნობ, არც ვარ შეხვედრილი, შესაბამისად მისი ჩემდამი ასეთი მწვავე კრიტიკა და აგდებული დამოკიდებულება იყო ყოველთვის გასაკვირი. დავით ჭიჭინაძემ არაერთ გზის უხეშად დაარღვია პარტიული დისციპლინა და საყოველთაოდ აღიარებული მორალური და ეთიკური ნორმები. სწორედ ამ წინადადებით განმარტა პარტიის პოლიტსაბჭოს თამდივნომ გადაწყვეტილება. დარღვეულ მორალურ და ეთიკურ ნორმებში კი პარტია იმ განცხადებებს გულისხმობდა, რომელსაც ჭიჭინაძე ბოლო თვეების განმავლობაში პარტიის ლიდერების მისამართით აკეთებდა. პირობების წერილობითი დადასტურების მოთხოვნით მეშახტეები დღეს კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ უსაფრთხოების ნორმების მოწესრიგებასთან ერთად შეუცვლელი საკითხია პრემიერ-მინისტრის დაპირების მტკიცებულებად ქცევა. ხმაურიანი აქციის მონაწილეებმა სახნახშირის დირექტორად საკუთარი კანდიდატი დაასახელეს და მოქმედი ხელმძღვანელი მომხდარ ტრაგედიაში ღიად დაადანაშაულეს. აქციების და პროტესტის მესამე დღე ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. მე იმ დღესვე დავტოვებდი შენ ადგილზე ტყიბულს და წავიდოდი აქედან. დაპირისპირება მეშახტეების შეკრებაზე საქნახშირის გენერალური დირექტორის გამოჩენას მოყვა. წარმოების უფროსმა ჯამბულ ჯაყელი მინდელის სახელობის შახტში მომხდარ ტრაგიკულ შემთხვევებში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ დირექტორმა მის მიერ გაგზავნილი წერილობითი შეთავაზებები არ გაითვალისწინა. ჯაყელი კი აცხადებს, რომ მიღებულ შეთავაზებებში განსაკუთრებული არაფერი იყო და თავისი წილი პასუხისმგებლობის ასაღებად მზად არის. ყოლელი ხარ 15 კაცის სიშიგა გარეული ხელი. ეს ხარ შენ. შენზე კარგად ვიცი ძალიან. შენზე კარგად. აი, შენ რო გონია, მაგრი ვიციო. აი, მაგა 15 კაცი მაგან დაღუპა. ეგ არის წარმოების ხელმძღვანელი. პირდაპირ მაგის საქმეა უბნებზე. აფეთქების სწორი ჩატარება, სწორი გაყვანა და სწორი. ეს ადამიანი ყოველთვის ყველას ადანაშაულებს. არავინ არ გაუძლებს პასუხისმგებლობას, მუშაობ თან გამოძიებასთან, ყველად გადავდგებით, თუ საჭირო იქნება. დირექტორთან დაპირისპირებამდე მეშახტეები რაიონის მაჟორიტარ დეპუტატს შეხვდნენ. პრემიერთან შეხვედრის ორგანიზება და ტყიბულის სამომავლო განვითარება. ეს იყო საკითხები, რომელზეც პასუხი მათ ელგუჯა გოცირიძისგან სურდათ. პრემიერ-მინისტრთან შუამავლები არ არის საჭირო. გააკეთა საკმაოდ ადეკვატური და საკმაოდ მკაცრი განცხადება. ამ განცხადების ქვეშ არანაირი, ასე ვთქვათ, რაიმე განსახილველი არ ვხედავ მე. მეშახტეებმა დღეს გამოძიების პროცესში გაცდენილი საათების ანაზღაურებისა და სამსახურის შენარჩუნების გარანტიების მოთხოვნით აქციაც გამართეს. ისინი უსაფრთხო სამუშაო გარემოს ითხოვენ და საქნახშირის დირექტორად ამჟამინდელი წარმოების უფროსის ელდა ჩაფიძის კანდიდატურას აყენებენ. ჩვენ გვყავს ახალი კადრი, რომელსაც აქვს ჩამოყალიბებული გეგმა შახტის უსაფრთხოებისკენ, რომელსაც აქვს ჩამოყალიბებული კიდევ გეგმა თანამედროვე მუშაობისკენ შახტში. ჩვენ ამ ბიჭების დაგზავნის მერე თუ ვერ მივიღებთ დასაბუთებულ გარანტიას, რომელიც დასაბუთებული იქნება და დამტკიცებული იქნება წერილობით, მაგ შემთხვევაში მეშახტეები გავაგრძელებთ ისევ აქციებს.
საკანონმდებლო რეგულაციების გამკაცრებასა და მისი აღსრულების კონტროლის აუცილებლობაზე საუბრობს სახალხო დამცველი. ნინო ლომჯარიას განცხადებით დამსაქმებელს უნდა კონდეთ განცდა, რომ დარღვევების შემთხვევაში პასუხისგება მოუწევთ. იმ შემთხვევაშიც კი, სადაც ხდება შრომის ინსპექტირება და გაიცემა რეკომენდაციები, მათი მნიშვნელოვანი ნაწილი მეორე რადი ინსპექტირების დროს კვლავ შეუსრულებელი რჩება. ვფიქრობთ, რომ კანონმდებლობაც პრობლემატურია, სანქციები არის არაეფექტური. მინდელის შახტში მოხდა ტრაგედიაზე პირველი არხის ეთერში ისაუბრა რეგიონული განვითარების საკითხებში პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა. სოზარ სლუბარის განცხადებით გამოძიება თითქმის დასრულებულია. მისი თქმით, მინდელის შახტში ტრაგედიის თავიდანაცილება შესაძლებელი იყო. იყო იქ დარღვევები, რომელმაც გამოიწვია ტრაგედია, რომლის თავიდანაცილებაც რა თქმა უნდა იყო შესაძლებელი. ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობაზე ძვირფასი არაფერი არ არის და ყველა შემთხვევაში ვიფიქრებთ, რა ალტერნატივები გამოინახოს ტყიბულისთვის. 16 ივლისს მინდელის სახელობის შახტში მომხდარ ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს. რაც გულისხმობს სამთო სამშენებლო ან სხვა სახის სამუშაოების წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევას, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია და 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ქვეყანაში სოციალური დახმარების სისტემა უმჯობესდება. ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით კანონ პროექტზე იწყება მუშაობა, რომელიც სრულიად ახალი სერვისის დანერგვას გულისხმობს. კონკრეტულად კი ორ მიმართულებას მოიცავს. პირველი, მუშაობის დაწყების მიუხედავად სოციალურად დაუცველ ოჯახებს დახმარება არ შეუწყდებათ და მეორე, მათ შრომის ბაზარზე არსებული მოთხოვნების შესაბამისად გადაამზადებენ. გაწესდება ასევე შესაბამისი ზღვარიც, რაც მონაცემების კონტროლს მოახერხებს. რა თანხით განისაზღვრება ოჯახების საშუალო შემოსავალი და რა შემთხვევაში მოიხსნებათ სოციალური დახმარება მათ? გენო ოსიყმაშვილის რეპორტაჟიდან შეიტყობთ. ყოველთვის ამის გამოვიხებდით უკან. თორე სამუშაოების შემოთავაზება არის. ეს სოციალურად დაუცველი 5-შვილიანი ტოგონიძეების ოჯახია. დიასახლისი ამბობს, რომ მას და მის ქმარს შრომის უნარიანობის მიუხედავად არაერთ შეთავაზებულ სამსახურზე უთქვამ თუ არის. ამის მიზეზი კი შესაბამისი პროფესიის არ ცოდნა, დაბალი ანაზღაურება ან ხელფასის გამო სოციალური დახმარების მოხსნის შიშია. 250 იყო შემოთავაზება და სადღაც ახლა მრავალშვილიანობისასაც ვიღებთ 5 შვილზე სადღაც 600 ლარი გამოგდის ჯამში. ტოგონიძეების მსგავსი სოციალურად დაუცველი ოჯახები სახელმწიფოსგან საშუალოდ 600 ლარს იღებენ. ამას ემატება მათთვის უფასო მუნიციპალური ტრანსპორტი, ჯანმრთელობის 100%-იანი დაზღვევა, შეღავათები მედიკამენტებზე და კომუნალურ გადასახადებზე, პრივილეგია ბაღებსა და სკოლებში. საერთო ჯამში მაგალითად 7 სულიანი ოჯახი სახელმწიფოს სხვადასხვა სერვისებიდან თვეში 700-დან 800 ლარამდე დაფინანსებას იღებს. მაგრამ თუ ამ ოჯახის ერთი წევრი მაინც თუნდაც 300 ლარიანი ანაზღაურებით დაიწყებს სტაბილურ სამსახურს, ოჯახს ყველა ეს დახმარება მოეხსნება. ისე ყველანაირად შესაძლებლობა გვაქვს, უნარი გვაქვს მუშაობის მეც ჩემი უღლესაც. სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე პირების მხრიდან შეთავაზებულ სამუშაოზე უარის თქმა სახელმწიფოსთვის იმდენად მასშტაბური გამოწვევა აღმოჩნდა, რომ კანონმდებლები ახალ ინიციატივაზე ალაპარაკდნენ. მაგალითად, სამსახურის დაწყების გამო სოციალურად დაუცველ ოჯახს სტატუსი არ მოეხსნას და დახმარება კვლავ მიიღოს. თუმცა დასადგენია რაოდენობის შემოსავლისა და რა პერიოდის განმავლობაში უნდა შეუნარჩუნდეს ოჯახს სამსახურის პარალელურად სოციალური დახმარება. ვжелობთ იმაზე, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ იმას, რომ ადამიანები არ ეკიდონ სოციალურ შემწეობის წვეთოვანზე, რომ მათ ჰქონდეთ სამუშაოს დაწყების სურვილი. დღეს სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე პირს ერთადერთი ვალდებულება ის აქვს, რომ ამ სტატუსის მიღებისთანავე სახელმწიფო დასაქმების საიტზე დარეგისტრირდეს. თუმცა ვაკანსიის არსებობის მიუხედავად არაერთხელ შეუძლია დასაქმებაზე უარის თქმა. ახალი ინიციატივით კი თუ პირი არასაპატიო მიზეზით გადამზადებასა და დასაქმებაზე უარს რამდენჯერმე იტყვის, შესაძლებელია ოჯახს სოციალური დახმარება მოუხსნან. მსგავსი რეფორმის აუცილებლობაზე საპარლამენტო უმცირესობაც ალაპარაკდა. ძალიან სერიოზულად ჩავერთვებით პარლამენტში იმის განხილვაში, როგორ შეიძლება გაფართოვდეს სოციალური დახმარებების სისტემა, რათა ქვეყანაში დაიძლიოს სიღარიბე. ინიციატივა რამდენიმე ძირითად მიმართულებას ითვალისწინებს. სოციალურად დაუცველ შრომის უნარიან მოსახლეობას სამუშაოს მოძიებაში სახელმწიფო დაეხმარება. შესაბამისი სამუშაო უნარების არქონის შემთხვევაში მათ უფასოდ გადაამზადებენ. მაღალ ანაზღაურებადი სამსახურის მიღების შემთხვევაში მოიხსნება სოციალური დახმარება, თუმცა თუ ის ამ სამსახურს რამდენიმე თვეში დაკარგავს, დახმარება ოჯახს გამარტივებული წესით აღუდგება. რამდენიმე გამოწვევა არსებობს, ამ გამოწვევას უნდა ებრძოლოს სახელმწიფო, ანუ დაეხმაროს ჯერ კვალიფიკაციების და კომპეტენციების გაუმჯობესებით და შემდგომ უკვე მათი ინტეგრაციაც თქონდა გაადვილდება ბაზარზე.
დღეს მოქმედი ნორმის მიხედვით სოციალურად დაუცველ ოჯახს სტაბილური შემოსავლის შემთხვევაში სახელმწიფო დახმარება მთლიანად უწყდება. ახალი კანონპროექტით კი საჭიროების შემთხვევაში შესაძლებელი გახდება მათ სერვისების ნაწილის შეუნარჩუნდეთ. მაგალითად დაზღვევა, უფასო ტრანსპორტი ან ფულადი დახმარება. ეს ინდივიდუალურად თითოეული ოჯახის მდგომარეობის გათვალისწინებით გადაწყდება. თავად კანონპროექტი პარლამენტში განსახილველად კი სავარაუდოდ დეკემბერში გადაიგზავნება. ამ თემაზე საუბარი უკვე აქტუალურ თემაში გაგრძელდება. მაკაცინცაძის შეკითხვებს უპასუხებს დავით სერგეენკო. რაც შეეხება ბრძოლა გრძელდება ასევე სააფთიაქო ნარკომანიასთან და ამის შესახებ რატი ხვისტანი მოგვიყვება. ფსიქოტროპული მედიკამენტების უკანონოდ რეალიზების გამო თბილისსა და გორში 15 აფთიაქი დაიღუპა. აფთიაქებში საგამოძიებო მოქმედებები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციულმა სააგენტომ ჩაატარა. უწყება მათ ფსიქოტროპული მედიკამენტების ურეცეპტოდ რეალიზებას ედავება. აფთიაქების ნაწილში მოამბის გადამღებ ჯგუფს საგამოძიებო ორგანოების წარმომადგენლები დახვდნენ, სადაც მედიკამენტების და საბუთების ამოღება მიმდინარეობს. სუსის ინფორმაციით ასევე ამოღებული იქნა ეგრეთ წოდებული შავი ბუღალტერია. გამოძიება გრძელდება იმ პირთა გამოსავლენად, ვინც ფსიქოტროპული მედიკამენტების უკანონო რეალიზებას მფარველობს. ფსიქოტროპული მედიკამენტების უკანონოდ რეალიზების და ეგრეთ წოდებული სააფთიაქო ნარკომანიის თემაზე შეფასებები ჯანდაცვის საპარლამენტო კომიტეტის ხელმძღვანელმაც გააკეთა. ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა სასამართლოს მიერ გაცემული განჩინების საფუძველზე თბილისსა და გორში 15 სააფთიაქო დაწესებულებაში სხვადასხვა დასახელების ფსიქოტროპული საშუალებები რეცეპტის გარეშე შეისყიდეს. რითაც უტყუარად დადასტურდა გარემოება, რომ აღნიშნულ დაწესებულებებში ფსიქოტროპული საშუალებების რეალიზაცია უკონტროლოდ ხორციელდება. საქმეზე გამოძიება აქტიურად გრძელდება ყველა იმ პირის გამოსავლენად, ვინც მფარველობს და ხელს უწყობს ქვეყანაში ფსიქოტროპული მედიკამენტების უკანონოდ გავრცელებას. ჯერჯერობით სრულყოფილად ვერ ფლობენ ბერკეტებს შინაგან საქმეთა სამინისტრო და ჯანდაცვის სამინისტრო იმისათვის, რომ ბოლომდე გავაკეთოთ პრევენცია ამ დანაშაულის. ჩვენ ინიციატივით ურეცეპტოდ ფსიქოტროპული პრეპარატის გაცემა გაუთავარდება ნარკოდანაშაულს და დაიჯება არა ჯარიმით და ლიცენზიის ჩამორთმევით, არამედ საპატიმრო სასჯელი. რაც შეეხება მფარველებს, გამოვრიცხავ კატეგორიულად, რომ ასეთი მფარველები ყავდეთ ხელისუფლებაში, მე არ ვიცი სხვასაც შეიძლება მფარველი ყავდეთ, მაგრამ მფარველებიანად დავიჭერთ ამ შემთხვევაში, როდესაც ეს საკანონმდებლო ცვლილებები შევა ნორმაში. ქურდული სამყაროს წევრობის ბრალდებით დაკავებული 10 პირის აღკვეთის ღონისძიებაზე ბათუმის საქალაქო სასამართლო ამ წუთებში მსჯელობს. დაკავებულების ადვოკატები და ოჯახის წევრები წაყენებულ ბრალს არ ეთანხმებიან. შეგახსენებთ, რომ 10 პირი სამართალდამცველებმა გუშინ ქურდული სამყაროს წევრობის და ქურდულ შეკრებაში მონაწილეობის ბრალდებით დააკავეს. მათ 10 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. სვანეთში დაკარგული უკრაინელი ალპინისტის თეთნულდიდან ევაკუაცია ამ დრომდე ვერ ხერხდება. სამშობლო ოპერაციას ხელს თოვლი, ნისლი და ქარი უშლის. საგანგებო სიტუაციების სამსახურის ინფორმაციით, ტურისტთა ვაკაციანი ჯგუფი თეთნულზე ზღვის დონიდან 4200 მეტრზე მწვერვალის დასალაშქრად იმყოფებოდა, როდესაც 2 ტურისტი ჯგუფს ჩამორჩა და დაიკარგა. ერთი დაკარგულის პოვნა და უსაფრთხო ადგილზე გამოყვანა რამდენიმე საათის წინ მოხერხდა. მეორე ტურისტის ჩამოსაყვანად კი სამშობლო ოპერაცია ამ დრომდე გრძელდება. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის კანდიდატის ხმაურიანი მოსმენა და ოპოზიციის კრიტიკა თორნიკე რიჟვაძეს და მისი გუნდის პრიორიტეტად ინკლუზიური ეკონომიკის განვითარებას, სოფლის მეურნეობას და ტურიზმს ასახელებს. 6 საათიანი განხილვის შემდეგ ოპოზიცია ამტკიცებს, რომ მმართველი პარტიის დასახელებულ კანდიდატებს კონკრეტული ხედვები არ აქვთ. უმრავლესობა კი რიჟვაძის ეკონომიკური პოლიტიკით კმაყოფილია. აჭარის მთავრობის თავმჯდომარესა და მინისტრთა კაბინეტს უმაღლესი საბჭო 21 ივნისს დაამტკიცებს. აჭარის უმაღლეს საბჭოში საკომიტეტო განხილვები დაპირისპირებით დაიწყო გაერთიანებული კომიტეტის სხდომაზე, სადაც აჭარის მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატს და მინისტრთა კაბინეტის წევრებს უსმენდნენ ოპოზიციისთვის თორნიკე რიჟვაძის პრიორიტეტებზე პრიორიტეტული პროცედურული საკითხები აღმოჩნდა. ოპოზიციამ პრეზიდენტის მიერ ხელმოწერილი ის დოკუმენტი მოითხოვა, რომლითაც გიორგი მარგველაშვილს აჭარის უმაღლეს საბჭოში თავმჯდომარესთან ერთად მინისტრთა კაბინეტის წევრებიც უნდა წარედგინა. გიწერია თორნიკე
პროცედურული საკითხები დღევანდელ განხილვაზე მმართველგუნდსა და ოპოზიციას შორის დაპირისპირების ერთადერთი თემა არ აღმოჩნდა. უმაღლეს საბჭოში მყოფმა ოპოზიციამ რიჟვაძეს სამოქმედო გეგმას დაუწუნა და სამთავრობო პროგრამაც. სამწუხაროდ ეს იყო ძალიან სუსტი მოხსენება და შესაბამისად მე ვფიქრობ უფრო ეფექტური კონტროლი ჭირდება მთავრობას იმისთვის, რომ საქმე გავაკეთებინოთ. ასეთივე სამოქმედო გეგმა ჩვენ მოვისმინეთ ზურაბ პატარაძის წარდგინების შემთხვევაშიც. დაპირება ერთია, მაგრამ მე ვერ მოვისმინე გადაჭრის გზები. ამიტომ მე მას გეგმას ვერ დავარქმევდი. ოპოზიციისგან განსხვავებით დღევანდელი მოსმენით კმაყოფილია უმრავლესობა. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ თორნიკე რიჟვაძის გუნდიც და ხედვაც იმ გამოწვევების ადეკვატურია, რაც დღეს რეგიონის წინაშე დგას. კანდიდატმა წარმოადგინა ხედვები და ჩვენ საუბრობთ ამ ხედვებზე და ზოგადად ყველა იმ გამოწვევაზე, რომელიც რეგიონს აწუხებს. ოპოზიცია ამ თვალსაზრისით არის აქტიური, მათ შორის უმრავლესობაც ისმება ყველა ის კითხვა, რაც მნიშვნელოვანია რეგიონისთვის და რეგიონის მოსახლეობისთვის. დღეს საკომიტეტო მოსმენებზე იყო საუბარი მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატის ხედვები რეგიონთა და რეგიონის საჭიროებებთან მიმართებით. თორნიკე რიჟვაძის გარდა უმაღლეს საბჭოში მის 4-კაციან მინისტრთა კაბინეტის წევრობის კანდიდატებსაც უსმენდნენ. თორნიკე რიჟვაძემ საკუთარ გუნდში პოსტები ჯანდაცვისა და განათლების მინისტრებს შეუნარჩუნა. აჯარის მთავრობაში ახალი სახეები სოფლის მეურნეობისა და ფინანსთა მინისტრები იქნებიან. ინკლუზიური დაიქნება მთავარი ხაზი, რომლითაც ეკონომიკური პოლიტიკის გატარება მოხდება რეგიონში, ტურისტული ელჩის ფუნქცია კი მდგომარეობს შემდეგში, მოხდეს რეგიონის პოპულარიზება მსოფლიოს სხვადასხვა გეოგრაფიულ წერტილებში. მოსახლეობის თითოეულ წევრმა არამხოლოდ უშუალოდ ისარგებლოს ეკონომიკური განვითარების შედეგად მიღებული სარგებლით და ბენეფიტებით, არამედ უშუალოდ ჩართული იყოს ეკონომიკური განვითარების პროცესში. თორნიკე რიჟვაძისა და განახლებული მინისტრთა კაბინეტისთვის ნდობის გამოცხადების საკითხზე აჭარის უმაღლესი საბჭო კვირის ბოლოს რიგგარეშე სესიაზე იმსჯელებს. აჭარის მთავრობის დამტკიცებას უმაღლესი საბჭოს 11 დეპუტატის მხარდაჭერა ჭირდება, ქართულ ოცნებას კი საბჭოში 14-კაციანი უმრავლესობა ყავს. შრომითი უსაფრთხოება, ნარკოპოლიტიკა, ციხეებში არსებული ვითარება, გახმაურებული საქმეები და ქალთა უფლებები ეს ომბუდსმენის ანგარიშის მთავარი აქცენტებია. ნინო ლომჯარიას პარლამენტში მოусმინეს. აღინიშნა, რომ სახალხო დამცველის რეკომენდაციების დიდი ნაწილი გათვალისწინებულია, თუმცა რჩება რიგი გამოწვევები. შორენა ხვიჩიას ახლა პარლამენტიდან ღია ეთერში ჩავთავთ, სადაც განხილვა მიმდინარეობდა. შორენა გისმენთ. ლიზა, თავიდანვე სწორად ჩამოთვალა ის ძირითადი მიმართულებები, რაზეც გამახვილებულია ყურადღება სახალხო დამცველის 2017 წლის ანგარიში, რომელზე დაყრდნობით, რომლის საფუძველზე დღეს პარლამენტმა მიიღო დადგენილება და 74-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი მას. საერთო ჯამში სახალხო დამცველიც ამბობს იმას, რომ ძირითადი რეკომენდაციების ძირითადი ნაწილი შესრულებულია და უმრავლესობაშიც ხაზგასმით აღნიშნავენ, რომ მათთვის მნიშვნელოვანია სახალხო დამცველის რეკომენდაციები, მას ყურადღებით უსმენენ და ახლა მსჯელობენ იმაზე, როგორ უნდა მოხდეს სხვა დანარჩენი რეკომენდაციების შესრულებაც. უმრავლესობის დეპუტატები ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარეს ვესაუბრეთ და ამბობს, რომ ისინი მზად არიან სპეციალური ჯგუფით შეიქმნას იმისთვის, რომ შეიკრიბონ და იმსჯელონ იმაზე, რა არის გასაკეთებელი და როგორ უნდა შესრულდეს სახალხო დამცველის რეკომენდაციები. 75% ჩვენი რეკომენდაციების არის ასახული, თუმცა დარჩენილი არის ის მნიშვნელოვანი რეკომენდაციები, რაც მიემართება კონკრეტულად პარლამენტს, ანუ საქართველოს პარლამენტის მიმართ გაცემული რეკომენდაციები დადგენილებაში არ აისახა, როგორც თქვათ, წინა წლების შემთხვევაში. ძალიან ბევრი პრობლემა არის, რომელიც არ არის ასახული უკვე პარლამენტის რეკომენდაციებში, არ აქვს გათვალისწინებული, მაგალითად მედია თავისუფლებასთან დაკავშირებით, მაგალითად მუხთარლისთან დაკავშირებით, იგივე RMG გოლთან და საფრისთან დაკავშირებით. პარლამენტმა უნდა შექმნა სამუშაო ჯგუფი, რომელშიც ვიმსჯელებთ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ პარლამენტი ჩვენ თავს ხო ვერ მივცემთ რეკომენდაციას და ხო ვერ ვიტყვით, რომ პარლამენტმა ეს და ეს უნდა შეასრულოს, ხო? პარლამენტს გვაქვს ნება და კეთილი ნება იმისა, რომ ჩვენ დავსხდეთ და ვიმსჯელოთ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებით. რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ იმისთვის, რომ სახალხო დამცველის რეკომენდაციები გავიზიაროთ.
გარდა იმ თემებისა და იმ საქმეებისა, რომელიც მოხდა სახალხო დამცველის ანგარიში, ნინო ლომჯარიამ გამოსვლისას ისაუბრა ისეთ საქმეებზე, რომელიც საანგარიშო პერიოდის შემდეგ მოხდა, შესაბამისად ანგარიში ვერ მოხდებოდა, ასეთია მაგალითად ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობა და თქვა, რომ გამოძიების პროცესში მისი აზრით გამოიკვეთა მნიშვნელოვანი დარღვევები. სწორედ ამ კონტექსტში, ამ თემაზე საუბრისას, მან გამოთქვა სურვილი, რომ კარგი იქნებოდა ასეთ შემთხვევებს შეამცირებდა ის ფაქტი, თუ კი სახალხო დამცველის აპარატს ექნებოდა შესაძლებლობა, რომ რიგ შემთხვევაში გაცნობოდა ზოგიერთი სისხლის სამართლის საქმეებს. მადლობა შორენა, ეს შორენა ხვიჩია იყო. ღია მმართველობის პარტნიორობის სამიტი დასრულებულია. სამდღიანი ფორუმის შედეგები კონკრეტულ დოკუმენტში შეჯამდა. მომავალ თავმჯდომარე ქვეყანას კანადას საქართველოს წინასწარ სამოქმედო გეგმას გადასცემს. დოკუმენტის მთავარი აქცენტები ცნობილია, მათ შორის ორი სიახლე. ანა ბროლაძეს ჩართავთ, ახლა თემის დეტალები დღეა ეთერში. ანა, გისმენთ. რეზოლუციის ტექსტში აღნიშნული იქნება ქალთა და გოგონათა უფლებები და მათი განსაკუთრებული ჩართულობა ღია მმართველობის პარტნიორობაში და გარდა ამისა აღინიშნა კიდევ ერთი სიახლე ცალკე პუნქტად, რომ მთავრობის გარდა ხელისუფლების სხვა შტოები, მათ შორის თვითმმართველობა და ასევე სასამართლო ხელისუფლებას იქნება ანგარიში ვალდებული ღია მმართველობის პარტნიორობის წინაშე. თეატრულუკიანმა თქვა, რომ ეს არის მიღწევა და ნოვაცია, რომელსაც გადაულოცავენ შემდგომ თავმჯდომარეს. აღსანიშნავია, რომ ის არასამთავრობო ორგანიზაციებიც, რომლებმაც მთავრობის კრიტიკით დაიწყეს ფორუმში მონაწილეობა და აღნიშნავდნენ, რომ ხელისუფლება არ იზიარებდა მათ შეთავაზებებს და ინიციატივებს და ასევე არ ქონდა საქართველოს საკმაოდ ამბიციური სამოქმედო გეგმა. ეს არასამთავრობო ორგანიზაციებიც ფორუმის დასრულების შემდეგ ამბობდნენ, რომ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირებისგან მოსმენილი დაპირებების შემდეგ იმედი აქვთ, რომ ხელისუფლება შეინარჩუნებს იმ პოლიტიკურ ნებას, რასაც ისინი ამ დღეების განმავლობაში საუბრობდნენ და შეასრულებს საკუთარ დაპირებებს, იყოს უფრო მეტად ანგარიშვალდებული არასამთავრობო სექტორის მოქალაქეთა წინაშე და უფრო მეტად გამჭვირვალე. ჩვენ ერთმანეთს ვუზიარებთ ინოვაციებს და ხელს ვუწყობთ მოქალაქეების ჩართულობას იმ პოლიტიკასა და მომსახურებაში, რომელიც მათ ცხოვრებაზე აისახება. სოფლიოში მზარდი ავტორიტარიზმისა და პოპულიზმის პირობებში, როდესაც ხელისუფლებისადმი მოქალაქეების ნდობა დაბალია, ეს სამიტი უზრუნველყოფს პლატფორმას რეფორმატორების კოალიციის ჩამოსაყალიბებლად, რომელიც დემოკრატიის გასაძლიერებლად და ავტორიტარიზმის წინააღმდეგ იმუშავებს. მე ვიმედოვნებ, რომ ღია მმართველობის პარტნიორობის ის სამოქმედო გეგმა, რომელიც შემუშავების პროცესში არის და რომელიც უნდა დაამტკიცოს საქართველოს მთავრობამ, გაიზიარებს ჩვენს რეკომენდაციებს, ის ვალდებულებები, რომელიც ჩვენ გვინდოდა, რომ ყოფილიყო გათვალისწინებული იქნება საქართველოს ხელისუფლების მიერ და ასევე ჩვენ მალე ვიხილავთ ინფორმაციის თავისუფლების კანონს, რომელიც ვალდებულებად შესასრულებლად რჩება ჩვენს ხელისუფლებას. მიღებულია თბილისის რეზოლუცია ამ სამიტის შედეგად, რომელიც არის ის რეზოლუცია, რაც დარჩება OGP-ის ისტორიაში, როგორც სიახლეების შემომტანი იქნება ეს ქალთა და გოგონათა უფლებები, თუ ის, რომ ჩვენ ვართ ის ქვეყანა, სადაც არახოლოდ მთავრობა, არამედ მართლმსაჯულება, პარლამენტი და მუნიციპალიტეტები მონაწილეობენ ღია მმართველობის პარტნიორობაში. სამდღიანი ღონისძიება, რომელსაც დედაქალაქი მასპინძლობდა, უკვე დასრულებულია. თეატრულუკიანმა მადლობა გადაუხადა ყველას, ვინც ჩართული იყო ამ სამიტის საორგანიზაციო სამუშაოებში. მინისტრიც, რომელიც საქართველოს თავმჯდომარეობის პირობებში იყო აღმასრულებელი კომიტეტის ხელმძღვანელი და არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც მუშაობენ როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე რომლებიც სტუმრად იმყოფებოდნენ დელეგატების სტატუსით საქართველოში, აღნიშნავდნენ, რომ ეს იყო საკმაოდ წარმატებული სამიტი, sakmaud მასშტაბური, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ წარმატებით შედგა. მადლობა ანა, ეს ანა ბროლაძე იყო. გამხმარი ბაღები და ვენახები და უწყლოდ დარჩენილი სოფელის ჩავშები ოკუპირებული ტერიტორიების მიმდებარედ მაცხოვრებლები უკვე წლებია სარწყავი წყლის გარეშე არიან დარჩენილი. ერთადერთი გზა ნათესების მოსავლელად წვიმის წვეთების შეგროვება და ათეულობით კილომეტრიდან მოტანილი წყალია. შავშების მაცხოვრებლებს პრობლემა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდგომი პერიოდიდან აწუხებთ, თუმცა 10 წლის თავზე საკითხი კვლავ მოუგვარებელია. წვიმის იმედზე მართ, წვიმის იმედზე და ყოველ დღე აი ესეთი გაწამაწიაში ვართ. თუ გაიხარა რაღაცამ, გაიხარა და თუ არა და
გიორგი გაგლოევი ნარგავების გადარჩენას ნაგროვები წვიმის წყლით ცდილობს. სოფელ შავშვებში სარწყავი წყალი უკვე წლებია აღარ აქვთ. უწყლობისგან ეზოებში ხეხილი და ვაზი გაუხმათ. ადგილობრივები ვერც წვიმის იმედად დარგული ბოსტნეულის მოყვანას ახერხებენ. ხმება ყველაფერი, გადაუარა პალახმა ყველაფერს, ეს მუშაობა უნდა ეხლა მართალია, მაგრამ არ არის წყლის პრობლემა გვაქვს მოკლედ რა, მეტი რა ვთქვათ. მუშაობა არ გვეძარება, შრომობთ, წვალობთ. გახმასულა, აბა, არაფერზე პარკი არა. ჩაიყარა ჩვენი შრომაი წყალში. ამიდმა წელს აქაურებს არ გაუმართლა. გვალვამ მინდორში დათესილი ლობიოს მოსავალიც გააფუჭა. უწყლოდ დარჩენილ სოფლებში თანდათან ხილი და ბოსტნეული მარცვლოვანმა კულტურამ ჩაანაცვლა. მოსახლეობის ერთმა ნაწილმა ბაღები და ვენახები გაჩეხა და ქერისა და ხორბლის მოყვანა დაიწყო. რამდენი წელიწადი არის? აქ წყალი არ ყოფილა. მoni რა 20 წელიწადი აქ წყალი აღარ ყოფილა. თესავს, მაგრამ მეცის ამარად. თუ იწვიმა პატარა რაღაცას მოვიყვან, თუ არა და ყველაფერზე ჩაქვენებული გაქვს ხელი. იყო პატარა წყალი, გამიგეი, ეგ ტელეფონის არხი იყო, გამოდიოდა, წამდით, ბარე, ხეხილი იყო. ეხლა ბავშვებმა, აი მომავალმა ბავშვებმა, პატარა ბავშვებმა არ იციან ვაში რანაირია. წამო თუ გინდა შემოვიაროთ, თუ გისმენთ ბაღში ერთი პატარა რაღაცა იდგეს. სოფელ შავშვებს სარწყავი წყლით ეს ტბა ამარაგებდა. ნადარბაზევის ტბაში წყალი ტირიფონის არხიდან, ხურვალეთის სატუმბო სადგურის მეშვეობით შედიოდა. მიდან კი თვითდინებით წყლით შავშვები და უწყლო დარჩენილი კიდევ 10-მდე სოფელი მარაგდებოდა. ტირიფონის არხი მოდიოდა ცხინვალიდან და ხურვალეთიდან, იქ ეხლაცაც წყლის საქათი და ამოვა აქამდე წყალი, მაგრამ ამას უნდა ყველაფერს ყურადღების მიქცევა, პატრონობა უნდა და თორე აგერ ტრუბები გამოცვალეს, რაც გაფუჭებული იყო და შეიძლება ეხლაც, მაგრამ მე აქედან რო გავიდეს წყალი, არხებია გაფუჭებული, მაგასაც გაკეთება უნდა. დაზიანებული არხების რეაბილიტაცია და ნადარბაზევის წყალსაცავიდან სარწყავი წყლის მიწოდება მელიორაციის სამსახურს 2019 წლის ბოლოსთვის აქვს დაგეგმილი. პირველი ეტაპის სამუშაოებზე შეკეთდა სატომის სადგური ხურვალეთის რეაბილიტაცია გაუკეთდა სადაწნეო მილსადენს და ამ ეტაპზე წლევანდელ წელს 10 მაისისთვის უკვე შეთურთული ჰქონდა 2.100.000 კუბური მეტრი წყალი. შიდა ქსელი, სოფლების შიდა ქსელი ამ ეტაპზე არ არის მოწესრიგებული და საქართველოს მელიორაციას დაგეგმილი აქვს ამ ქსელის რეაბილიტაციაც. ამ სამუშაოების დასრულების შემდეგ ნადარბაზევის ტბიდან 1500 ჰექტარი მიწის ფართობი გასარწყავდება. ისრაელის პარლამენტში ებრაული სახელმწიფოს შესახებ მიღებულ კანონს აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა. დოკუმენტის თანახმად ისრაელის ტერიტორია მათ ისტორიულ მიწად განიხილება, ხოლო დედაქალაქად იერუსალიმი ცხადდება. კანონის დამტკიცებას წინ უსწრებდა არასამთავრობო სექტორის კრიტიკა მთავრობის მისამართით. კანონს ებრაული სახელმწიფოს შესახებ მხარი 62-მა დეპუტატმა დაუჭირა, 55 კი წინააღმდეგ წავიდა. დღეიდან ისრაელი კანონის თანახმად ებრაული სახელმწიფოა, რომლის დედაქალაქად ქვეყნის პარლამენტმა ქნესეთმა იერუსალიმი გამოაცხადა. ისრაელის მიწა ისტორიული სამშობლოა ებრაელი ხალხისა, სადაც ისრაელის სახელმწიფო დაარსდა. ამ სიტყვებით იწყება კანონი, რომელიც გვიან ღამით 8 საათიანი განხილვის შედეგად მიიღეს. კანონს 55-მა დეპუტატმა მხარი არ დაუჭირა. მათ შორის იყვნენ არაბი პოლიტიკოსები, რომლებიც ებრაული სახელმწიფოს შესახებ კანონს დემოკრატიის დასასრულად აფასებენ. მათ პროტესტის ნიშნად დარბაზი დატოვეს. თავად პრემიერ-მინისტრი დარწმუნებულია, რომ ეს კანონი მოსახლეობის უმრავლესობის ნებას გამოხატავს. დემოკრატია ისრაელით ჩვენ დავიცავთ ჩვენი თითოეული მოქალაქის უფლებას, მაგრამ ეს კანონი უმრავლესობის ნებას გამოხატავს და გადაწყვეტილებასაც უმრავლესობა იღებს. ებრაული სახელმწიფოს შესახებ კანონი ივრით სახელმწიფო ენის სტატუსს ანიჭებს, რაც არაბულენოვან მოსახლეობაში შეშფოთებას იწვევს. არაბულენოვანი მოქალაქეები, რომლებიც ისრაელის მოსახლეობის 20%-ს შეადგენენ, მიიჩნევენ, რომ ახალი კანონი არაბული ენის სტატუსს აკნინებს. ეს არის სიძულვილის კანონი თავიდან ბოლომდე დისკრიმინაციული მუხლების შემცველი, რომელიც პალესტინელი მოსახლეობის, როგორც ეთნიკური უმცირესობის უფლებებს არღვევს. არასამთავრობო ორგანიზაციები შიშობენ, რომ ახალი კანონი პალესტინელებსა და ისრაელელებს შორის დაპირისპირებას კიდევ უფრო გაამწვავებს. ისრაელ-პალესტინის 70 წლიანი კონფლიქტის ესკალაცია ბოლო ერთ წელში სწორედ ვაშინგტონის მხრიდან ისრაელის დედაქალაქად იერუსალიმის აღიარებას მოჰყვა, რომლის აღმოსავლეთ ნაწილს პალესტინელები საკუთარ დედაქალაქად მოიაზრებენ. იერუსალიმი გაეროს მიერ მინიჭებული გაყოფილი ერთეულის სტატუსს 1948 წლიდან
მხრიდან ატარებს. თავი პრობლემა ის არის, რომ ქნესეთის მიერ დამტკიცებული კანონი არღვევს ბალანსს ისრაელის დემოკრატიულ სახელმწიფოსა და ისრაელის ებრაულ სახელმწიფოს შორის. ამ კანონის ფარგლებში დემოკრატიაზე საუბარი რთულია, რადგან რეალურად თანასწორობა მთავრობის მხრიდან უარყოფილია. ეს კი თავის მხრივ რელიგიური და ეთნიკური უმცირესობის დაკნინებას გამოიწვევს. კანონ პროექტის ირგვლივ აგორებულმა აზრთა სხვაობამ და არასამთავრობო ორგანიზაციების ზეწოლამ რამდენიმე დღის წინ მმართველი პარტია ლიკუდი აიძულა ებრაული სახელმწიფოს შესახებ კანონში შესწორებები შეეტანა. ამის მიუხედავად მესამე სექტორის წარმომადგენელი უფლებადამცველები ღიად აცხადებენ, რომ ამ ნაბიჯით ისრაელის მთავრობამ უმცირესობათა დისკრიმინაციის ლეგიტიმაცია მოახდინა. ანგელა მერკელი ჩვენს ქვეყანაში გეგმავს ვიზიტს ამ და სხვა თემების შესახებ რატი ხვისტანი მოგვიყვება. გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი საქართველოს ეწევა. როგორც პირველი არხისთვის გახდა ცნობილი, ვიზიტი აგვისტოს მეორე ნახევრისთვის შედგება. ინფორმაცია პირველ არხს თბილისში რამდენიმე წყარომ დაუდასტურა. გერმანიის მთავრობის პრესსამსახურში კი გვითხრეს, რომ მათი მუშაობის პრინციპიდან გამომდინარე კანცლერის ვიზიტების შესახებ ოფიციალურ ინფორმაციას მხოლოდ ვიზიტის წინა პარასკევს ასაჯარავებენ. იანვარ-ივნისში საქართველოდან ექსპორტი 28.5%-ით გაიზარდა და $1.5 მილიარდს გადააჭარბა. აქედან 30%-ზე მეტი რეექსპორტია, ანუ ის პროდუქტი, რომელიც საქართველოში არ იწარმოება. რეექსპორტიდან კი ყველაზე დიდი წილი მსუბუქ ავტომობილებზე და სპილენძის მადნებზე მოდის. გარდა ამისა, საექსპორტო პროდუქტის ათეულშია ფეროშენადნობები, ღვინო, მედიკამენტები, სპირტიანი სასმელები, სიგარეტი, აზოტოვანი სასუქები და ოქრო. რაც შეეხება იმპორტს, ამ შემთხვევაში წინა წელთან შედარებით ზრდა 23%-ია. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა კი 46.8% შეადგინა. თურქეთში 2 წლის წინ შემოღებული საგანგებო მდგომარეობა გაუქმდა. საგანგებო მდგომარეობა ქვეყანაში 2016 წლის ივლისში სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის შემდეგ გამოცხადა. მისი მოქმედების განმავლობაში თურქეთში 160,000-მდე ადამიანი დააკავეს, მათგან 50,000 პატიმრობა შეუფარდეს. 10,000-ობით საჯარო მოხელე კი სამსახურებიდან გაათავისუფლეს. ასევე დაიხურა 150-ზე მეტი მედია საშუალება, 1400 არასამთავრობო ორგანიზაცია და 15 უნივერსიტეტი. დიდი ბრიტანეთის პოლიციამ სკრიპალების ოჯახის მოწამვლაში ეჭვმიტანილები გამოავლინა. ბრიტანული მედიის ცნობით, რუსეთის სახელმწიფო სადაზვერვო სამმართველოს ყოფილი პოლკოვნიკის და მისი შვილის მკვლელობის მცდელობაში რამდენიმე რუსი მონაწილეობდა და ამჟამად მათი ძებნა მიმდინარეობს. ეჭვმიტანილები პოლიციამ ვიდეო სათვალთვალო სისტემების დახმარებით გამოავლინა. სერგეი და იულია სკრიპალები მარტის დასაწყისში ინგლისის ქალაქ სოლსბერიში მოწამლეს. დიდი ბრიტანეთის ხელისუფლებამ მომხდარზე პასუხისმგებლობა რუსეთს დააკისრა. საქართველოს სარაევოს საერთაშორისო კინოფესტივალზე ძირითადი საკონკურსო პროგრამის პარალელურად ქართული ფილმები, დოკუმენტური და სტუდენტური ნამუშევრების სექციაშიც იქნება წარმოდგენილი. განსაკუთრებული მოლოდინი თინათი ყაჯრიშვილის ჰორიზონტის მიმართაა, რომლის მთავარი პრიზისთვის იბრძოლებს. მოყვარულებმა და არა მარტო მათ კარგად იციან, რომ ყოველი წლის აგვისტოს სარაევოს საერთაშორისო კინოფესტივალის თვეა. ფესტივალი, რომელიც 1995 წლიდან ტარდება, აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კინომოვლენაა. ფესტივალის პროგრამა მხატვრული, დოკუმენტური და მოკლემეტრაჟიანი ფილმების კონკურსს, რამდენიმე არასაკონკურსო სექციასა და სპეციალურ ჩვენებებს აერთიანებს. სარაევოს საერთაშორისო კინოფესტივალზე საქართველოს წელს მასშტაბურად იქნება წარმოდგენილი. ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმაა, იკრიბება მთელი მსოფლიოდან, თუ ვინმე ავტორიტეტი ყავს კინემატოგრაფში და მე ძალიან მიხარია, რომ უკვე მე რამდენი წელია ქართული კინო არის ძალიან სერიოზულად წარმოდგენილი. ფესტივალის მთავარ საკონკურსო პროგრამაშია თინათინ ყაჯრიშვილის ჰორიზონტი. სურათი ქართულ, შვედურ, გერმანული კოპროდუქციაა, რომლის მსოფლიო პრემიერა ბერლინის კინოფესტივალზე გაიმართა. კაი გეყოფა ეხლა რა. ფილმის მთავარი გმირების გიორგისა და ანას განშორების მიზეზი გაცილებით ღრმაა, ვიდრე ბანალური ოჯახური კონფლიქტი. ეს ორი უახლოესი ადამიანის ურთიერთობის დასასრულის მტკივნეული განცდაა, რომელსაც ბოლომდე ვერც ერთი ვერ ეგუება. მართალია განშორების პირველი შოკი თითქმის გადატანილია, მაგრამ ურთიერთობის ხელახლა დაწყება უკვე შეუძლებელია. ჰორიზონტის დიდი ნაწილი პალიასტომის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზეა გადაღებული, სადაც გიორგი მეგობარ ჯანოსთან ერთად თევზაობს და ბუნების გარემოცვაში წარსულის ფსიქოლოგიური ტრამვების დავიწყებას ცდილობს.
საქართველოს რამოდენიმე წლის წინ გახდა ფესტივალის მონაწილე ქვეყანა და მას მერე თითქმის ყოველ წელს პრიზებით ბრუნდებით ამ ფესტივალიდან. ჩემი წინა ნამუშევარიც აქ 2 პრიზის მფლობელი გახდა 2014 წელს. შარშან ასევე მთავარი პრიზი ქართულ ფილმს ერგო და წელსაც რა თქმა უნდა მოლოდინები საკმაოდ დიდია. ეს მე ვარ. დოკუმენტური ფილმების კონკურსში წარმოდგენილია მარიამ გულბიანის ფილმი სანამ მამა დაბრუნდება. ფილმი 2 გოგონას ისტორიას მოგვითხრობს. თავარი გმირები იიმან და ევა მეგობრები არიან და პანკისის ხეობის სოფელ ყვარელწყალში ცხოვრობენ. იიმანი 13 წლის არის, ევა 12-ის. გოგონების მამები 1 წლის წინ საზღვარგარეთ გაემგზავრნენ და შვილებს იშვიათად უკავშირდებიან. მე ეს ფილმი გადავიღე პანკისში, 3 წლის მანძილზე ვმუშაობდი. მანამდე კი გავემგზავრე პანკისის ხეობაში როგორც კინოს მასწავლებლად და სწორედ ეს ხაზი გამოვიყენე ფილმში. სტუდენტური ფილმების კონკურსში ბაქარ ჩერქეზიშვილის აპოლო ჯავახეთი წარდგება. სარაევოს კინოფესტივალი ასევე ახალგაზრდა ტალანტების პროგრამას უმასპინძლებს, სადაც მონაწილეობას პროდიუსერი ანიკაშია მიიღებს. როკის ლეგენდა რობერტ პლანტი ბლექსი არენაზე შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი ლედ ზეპელინის ყოფილი სოლისტის კონცერტით რამდენიმე წუთის წინ გაიხსნა. ლეგენდარული მუსიკოსის სცენაზე გამოჩენას ქართველი მსმენელი განსაკუთრებული ოვაციით შეხვდა. რობერტ პლანტი კონცერტს საკუთარ ბენდთან ერთად მართავს. ლიზა ციციშვილი ჩაგორთება ახლა ბლექსი არენას მიმდებარე ტერიტორიიდან ღია ეთერში. ლიზა, გისმენთ. ნამდვილად განსაკუთრებული ოვაციით შეხვდნენ ლედ ზეპელინის ყოფილ სოლისტს, ახლა უკვე სოლო შემსრულებელსა და მის ბენდს. ნამდვილად შეკვეთილში რიგით მე-12 ფესტივალი, ბლექსი ჯაზ ფესტივალი გახსნა როკის ლეგენდამ რობერტ პლანტმა და მისმა ბენდმა. მან მანამდე გაიარა რეპეტიცია, ძალზე მკაცრია მისი მენეჯერი და უნდა ითქვას, რომ მან მხოლოდ ერთი სიმღერის გადაღების და ფრაგმენტების გადაღების საშუალება მოგცა და უნდა გითხრათ, რომ აქ ნამდვილად დღესასწაულია. ბლექსი ჯაზ ფესტივალის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სტუმარი 50 წელია სცენაზეა, რაც იმას ნიშნავს, რომ მან ყველაზე უკეთ იცის, როგორ უნდა მონუსხოს საკუთარი მაყურებელი და გამართოს მართლაც დაუვიწყარი შოუ. ეს კონცერტი არის ძალიან მართლაც სავსე ოვაციებით და პროგრამაც კი საიდუმლოდ დაგვიტოვა დიდმა ვარსკვლავმა და თუ გადავხედავთ 2018 წლის პროგრამას, უნდა ვივარაუდოთ, რომ მთელი ამ კონცერტის მანძილზე ის შეასრულებს როგორც ძველ კომპოზიციებს ახალი ინტერპრეტაციით, ასევე კომპოზიციებს ახალი ალბომებიდან. ის არის უბადლო შემსრულებელი და ძალიან დიდი პატივია ის, რომ ის საქართველოშია. მან ძალიან საინტერესო ტური გაიარა აჭარაში და ათვალიერა აჭარის სოფლები, მოისმინა ქართული მრავალხმიანი სიმღერა, დააგემონა ქართული სამზარეულო. ახლა კი როგორც ხედავთ კადრებში, ის მართავს ძალიან მაგარ კონცერტს მრავალრიცხოვან დარბაზში. ეს არის უდავოდ ძალიან დიდი მუსიკოსი, ადამიანი, რომელმაც მუსიკალურ ინდუსტრიაში პრაქტიკულად რევოლუცია მოახდინა და საერთოდ შეცვალა წარმოდგენა როკზე და როკის მოყვარულები ძალიან აფასებენ. უსმენ ბავშვობიდან როკზე ვარ გაზრდილი, პლანტის შამოსა და ესეთი ლეგენდარული სტუმარი ზეიმია დღეს ეს შემთთვის. ამბობენ, რომ რობერტ პლანტი ხშირად ბისზე ორჯერაც და სამჯერაც კი ბრუნდება მაყურებელთან და გამოდის სცენაზე კიდევ და კიდევ. ნახოთ როგორი იქნება ის ქართულ მსმენელთან, რამდენჯერ დაბრუნდება ბისზე. ეს კი ნამდვილად ქართველი მაყურებლის და მსმენელის აპლოდისმენტებზეა დამოკიდებული. ბლექსი ჯაზ ფესტივალი გახსნილია და ის 22 ივლისამდე გაგრძელდება. მადლობა ლიზა, რობერტ პლანტის კონცერტს აშუქებს ლიზა ციციშვილი. მოამბის მთავარი გამოშვება კი ამით დასრულებული აქვს. მადლობ ყურადღებისთვის. დარჩით პირველ არხზე, ნახვამდის.